ეს მოქმედი პირნი თქვენს წინაშე ანტიგონეს ტრაგედიას გაითამაშებენ. ანტიგონეს პატარა გოგონა. ოთხეში რომსის ჩუმად. Ახალგაზრდა კაცი შვენიერ ქალბატონთან ისმენესთან Sopocle, რომელიც ანტიკურ პერიოდში დაიწერა ჩვენ წელთაღრიცხვამდე და თავისთავად ამ ნაწარმოებს მითიუდებს საფუძვლად და საინტერესო იქნება ჯერ შედარება მოვიყვანოთ სოფოკლესა და ჟანანოის ანტიგონეზე რა განსხვავება ძირითადი მოტივი და შეიძლება იყოს ამ ორ პიესას შორის განსხვავება და უკვე შემდეგ ალბათ გადავალთ უშუალოდ ანოის გმირებზე ადამიანური ურთიერთობებია ჟანოისთან წამოწეული წინა პლანზე და ის ვთქვათ რაც მიცახაზი ახასიათებს ეს ებუნებრივი ძალის მართველობა ამ შემთხვევაში დასული ადამიანის გონამდე და მე ეს ვფიქრობ თქვენ თითქოს უფრო ჩაეძია რა ჟანანი ის არის ალბათ სოფოკლეში უფრო აი ღმერთების და ემის განგების წერა და აი მაგიტკე ჟანანი უფრო ბიტონაშენე გონი რომ აი მე 20 საუკუნის დამახასიათებელი ცო აი ცოტა ხმამაღალი ნათქვამი თორე არის ღმერთი მოკვდა და ანუ ადამიანის მე წამოვიდა პირველი მამოძრავებელი ძალა აქედან გამომდინარე მართლდება რა ამ ორი ეპოქის და ძალიან დიდი შვალედი ამ ორ ეპოქას შორის ეს ახოვანი ჩაფიქრებული კაცი აჟის გვერდით რომზის კრეონტია მეფე ჩვენი აზრით აი ისი ჩვენება უნდა და ჟანანულის ნუ ჩემი აზრით ვინაიდან ამაზე არის საუბარი რომ ოჯახი არის იგივე სახელმწიფო უბრალოდ დიდი მასშტაბი შეიძლება ჩათვალოთ მე არაფერს არ ვამტკიცებდი ჩემი მოსაზრება არ არის ეს უბრალოდ მოარული აზრია ჩემი აზრით აი ყველაფერი ძალიან მარტივად არის ბევრჯერ ვისაუბრე უკვე ამაზე რომ არის აქ ლაპარაკი ეგოიზმზე და სხვაზე ანუ აქ და ჩემთვის ანტიგონე არის ერთი ეგოისტი. ანუ ეგოისტი ადამიანი უბრალოდ ნაჩვენები არის როგორც რო ეს დაჩაგრული რაღაცა. ეს ცალსახად არ არის, რა, რომელიმე პერსონაჟი ან კარგი ან ცუდია, ხო? ამიტომ ზუსტად ყველაზე საინტერესო მე მგონი მე-20 საუკუნის დრამატურგია და კლასიციზმების პიესები ძალიან მოგწონს, მაგრამ ზუსტად ამისგან განსხვავდება, რომ იქ უარყოფითი გმირი არის უარყოფითი და დადებითი გმირი არის დადებითი. უკვე ანუ ისთან და მე-20 საუკუნეში შემოდის ჩვეულებრივი ადამიანები, რომ რაც გააჩნია როგორც დადებითი და რაც ნორმალურია ჩემი აზრით ასევე უარყოფითი თვისებები. ისმენეს ხაზით რადგან ამ შემთხვევაში ისმენეს წარმოვადგენ, შემიძლია ვთქვა რომ ისმენე იყო, ანუ ვერ ვიტყვი რომ ისეთი იყო, ანუ ცუდი პერსონაჟი, იმიტომ რომ ძალიან ჩვეულებრივი ადამიანური მომენტია. ხა ეგ ჩემი და რომ მოვიდეს და მითხრას რომ წამოდი ძმა დავმარხოთ და სიკვდილზე წავიდეთ, ძალიან შემეშინდება და არაფერს არ ანუ ძალიან ცოტა არის ისეთი ადამიანი, ვინც ამაზე ისე გმირულად გადადგავს ესეთი ნაბიჯი. ამიტომ ისმენეს პერსონაჟიც უარყოფითად არანაირად არ შეიძლება რომ განვიხილოთ, იმიტომ რომ ისმენეს ჩვეულებრივი ადამიანია. რა რა გვაჩვენა ნაწარმოებმა რომ ანტიგონემ ნაბიჯი გადადგა და ამის შემდეგ თვითონვე აღიარეს და წერილს წერს რომ შევჭდი მე მინდა ისეთი ცხოვრება, მე არ მინდა ეს ტკივილი. როგორ მივიდა ეს ამ მდგომარეობამდე, ხო? შეიძლება პიესა იწყება, მაგრამ არსებობს წინა ისტორია, რომელიც ალბათ რეჟისორების და მსახიობებისთვის ძალიან საინტერესო და უნდა გამოიკვლიოს გმირი წინა ისტორია. მოიტარა მოდი ჩავ. და კაროჩი ახლა პრესეთი ის როგორია. დავიწყებ ერთი ტექსტის მიხედვით. მაშასე დროა დავიწყოთ პიესის მოქმედი პირნი თქვენს წინაშე ანტიგონეს ტრაგედიას გაითამაშებენ. ანტიგონესის აქ. ჩვენი კლუბის მიზანიც მე მგონი ეგ არის, რომ ჩვენ განვიხილოთ პიესები, იმიტომ რომ ეს აუცილებელი არა მარტო ჩვენთვის და ეს არ არის სუბიექტური, რომ მხოლოდ ჩვენ გვჭირდება ეს. ხანში შესული ქალბატონი, რომელიც გვერდით ძის და ხსოვს ევრიდიკე. კრეონტის ცოლი. მთელი ტრაგედიის განმავლობაში იგი მხოლოდ ხსოვს. ხსოვს, ვიდრე მისი სიკვდილის დროც არ დადგა.
Mașase, roa dauit.